მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი ვიდეოები, საჯარო გაშლები, ყოველდღიური პროგნოზები და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. როგორ გხედავთ დღეს ტარო? როგორ გხედავთ დღეს ტარო? Რა იყო თქვენს ცხოვრებაში, რა არის და რა იქნება? Apa vnachot, dar cit, miguret, momisminet, videos bolonde, șezibat kvenigot, izadamiani, vizidat rezonirdeba IS informația. Vnachot. Pirveli variant istvis. Rogor khedavt tken daro, vnachot. Tu გამიგრძელდება საუბარი პირველ ვარიანტზე, შეიძლება მეორე ვარიანტი აღარ მივაყოლო. Ვნახოთ, გააჩნია. Ესე იგი, პირველი ვარიანტისთვის, როგორ გხედავთ ტარო თქვენ? Ეხლა, როგორ გხედავთ? Ვნახოთ, როგორ გხედავთ? Როგორ მარტო იბრძვით ცხოვრებაში პრობლემების წინაშე მარტო ხართ? Აბა ვნახოთ. Მარტო ხართ, მაგრამ იცით რა, იმდენად ძლიერი პიროვნება ხართ და სამყაროც გიგზავნით ენერგიას და გაძლიერებთ კოსმოსი, გესმით? Აი გაძლევთ რაღაცა სასწაულ ენერგიას გაძლევთ, როცა გონიათ რომ აი დამთავრდა ყველაფერი და რაღა გეშველებათ, აი სწორედ მაშინ გამოჩნდება ხოლმე რაღაც გამოსავალი და მაშინ გამოჩნდება ხოლმე გზა. Ეს არ ვიცი სასაულია. Აბა მოდით ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს წარსულს. Აბა რა იყო, რა მოხდა? Რა იყო წარსულში? Აბა ვნახოთ. თქვენი წარსული. Veni წარსული, გამოჩნდა სულელური ნაბიჯები, მიამიტური ნაბიჯები, რომელიც დამახასიათებელია საერთოდ გამოუცდელი ადამიანისათვის. Და თქვენ ამ ნაბიჯებმა გასწავლათ ჭკუა, ასე ვთქვათ, ჭკუა, აი ამ რაღაც თქვენი სულელური განსაცდელებით და რაღაცა სულელური ნაბიჯ, რაც მოყვა ამ თქვენს ნაბიჯებს. Ai აქ თქვენ წარსულში გამოჩნდა აი ესეთი მდგივნეული პირადი ურთიერთობა გამოჩნდა. Შეიძლება ეს, აბა ვნახოთ, ეს ოჯახია? Თქვენი ოჯახი იყო? Აბა ვნახოთ. Სავარაუდოდ იცით რა, ინდა იანის ენერგიები. Ესე იგი, თქვენ ქონდათ ძალიან ძალიან ესეთი მჭიდრო ურთიერთობა პიროვნებასთან და ეს გრძელდებოდა დიდხანს. Dithans da mere mohta ise rom ai misma am tsetskhlovanma energiam tkven zalyan dagazaralat da tkven ai am urtiertobashi kho am urtiertobashi tkven gamokhvedit rogorts dazaralebuli damartskhebuli moralurat fizikurat ai qvela doneze da aman zalyan gatkinat guli გესმით, რაღაცა მტკივნეულია, რაღაცა მტკივნეული წარსულია, რაღაცა მტკივნეული ურთიერთობა გამოჩნდა აქ, წარსულში, თქვენი ურთიერთობა. Ეს ადამიანი თქვენ არ მოგექცათ კარგად, აი ეს ადამიანი. Აქ ესე ჩანს. Აბა ვნახოთ, ეხლა რა ხდება, აბა ვნახოთ, ეხლა რა ხდება თქვენ ცხოვრებაში, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო, ეხლა რა? Რა ხდება? Ეხლა რა ხდება? Როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო? Ეხლა რა ხდება? Აი ნახეთ. Ეხლა ხდება ის, რომ თქვენ ხართ რაღაცა გარკვეულწილად სტრესულ მდგომარეობაში. Stresul მდგომარეობაში თქვენ ცხოვრებაში ხდება გარდამავალი პერიოდი დგას თქვენ ცხოვრებაში და ტრანსფორმაციას განიცდით, გესმით? Სულიერ ტრანსფორმაციას. Ეს არის პერიოდი, როცა თქვენ ხდებით ძალიან ბევრ რამეს,
თქვენს ნაბიჯებს, რაღაც გადაფასებები ხდება თქვენს ცხოვრებაში, რომ აი ბევრი რაღაცა ძალიან შეცდომით რომ გაგიკეთებიათ და ძალიან მცდარი ნაბიჯები რომ გადაგიდგიათ, აი ამას ყველაფერს აცნობიერებთ და თქვენს აი ეს ძალიან გაძლიერებთ გესმით. Ადრე თუ ქონდათ ორი ხელი, ეხლა წარმოიდგინეთ უკვე ოთხი ხელი გაქვთ და ექვსი ხელი. Იმდენად თქვენი შესაძლებლობები გაიზარდა გესმით. Თქვენი პიროვნული მე არ ხართ მარტო ერთი უკვე. Ეხლა თქვენ გაქვთ რაღაც აი სასწაულის სიბრძნე, რომ თქვენ შეგიძლიათ უკვე სხვებსაც უკარნახოთ, სხვებით დაარიგოთ. Თქვენ არ ხართ ის ერთი პიროვნება, თქვენში არის უკვე რამდენიმე პიროვნება, გესმით? Რამდენიმე. Და ეს არის სიბრძნე. Თქვენ მოგცათ აი ეს სიბრძნე თქვენმა ცხოვრებამ. Tan, მაგრამ ამავე დროს იცით რა არის თქვენ და უწესეთ თქვენს თავს უკვე უწესებთ რაღაცა თვით კონტროლს. Ეს უკვე ეს არ მომწონს, იმიტომ რომ კოსმოსიდან შემოდის თქვენთან თქვენამდე ენერგია, ნახეთ. Გვირგვინოვანი ჩაკრა არის გახსნილი, მაგრამ ბოლომდე აი არ ჩადის. Რაღაც შეზღუდვებს აწესებთ გესმით, რაღაცა ჩაკეტილობაა თქვენში. Ჩაკეტილობა. Აი ყველაფერს იღებთ, როგორ არა, კოსმოსიდან შეიძლება მინიშნებებიც მიიღოთ ყველაფერი, მაგრამ რაღაცა სულში გაქვთ მაინც ჩაკეტილი. ჩაკეტილი ხართ გესმით? Აი რაღაც დაბლოკილი თითქოს. Ეს სულის ტკივილი ბოლომდე ვერ გასულა. Ვერ გასულა, რაღაცა ჩაქვავებულია. Და იცით, აი ეს გარკვეულწილად იმოქმედებს თქვენს ცხოვრებაზე. Ეს აუცილებლად იმოქმედებს, თუ თქვენ ეს არ მოაწესრიგეთ ეს საკითხი. Და რა ხდება ახლა ეს ვინ არის პიროვნება, რომელიც თქვენს ცხოვრებაში შემოდის ახლა. Ახლა ამ ეტაპზე თქვენს ცხოვრებაში არის პიროვნება, რომელიც რაღაცა ინტერესებით არის შემოსული თქვენთან. ინტერესი აქვს ამ პიროვნებას რაღაც. უფრო მატერიალური ინტერესი. Მოდით ვნახოთ, როგორ გრძნობთ თქვენ ამ ურთიერთობაში თავს, როგორ გრძნობთ. Თქვენ უკვე იმდენად ხართ დაღლილი, ცხოვრებით, რომ აი ქაოსი გაქვთ უკვე თქვენს გონებაში, თქვენს ტვინში. Ვერაცნობიერებ თუ რა ხდება თქვენს თავს. Იცით რა არის თქვენ იმდენად მტკივნეული წარსული გაქვთ, რაღაც აი სულ ახლო წარსულში რაღაც ისეთი მტკივნეული წარსული გაქვთ, როიტყან მონელებული და ეთქობა აი ამან კვალი დატოვა თქვენზე. Რაც ახლა ხდება, ეს არის სხვა ურთიერთობა, ანდა შეიძლება დაიწყოს რაღაცა სხვა ურთიერთობა. Და თქვენ მინდა იცოდეთ, რომ კიდევ ერთხელ დაუშვებთ შეცდომას, თუ თქვენ ძალიან გონივრულად არ მოიქცევით. მე მესმის თქვენი, თქვენ გინდათ, გყავდეთ გვერდით მამაკაცი, პარტნიორი, არ გინდათ მარტო ყოფნა. Და აი ამ ეს თქვენი სურვილი ხო, რომ არ გინდათ მარტო ყოფნა, ბევრ არასწორ ნაბიჯს გადგმევინებთ. Და არასწორი ცხოვრებით ცხოვრობთ. თქვენ ხართ ფინანსურად ძლიერი ქალბატონი. აი აქ ესეთი ინფორმაცია მოდის, ვიღაცა კონკრეტული ადამიანების ინფორმაციას კითხულობს ოშოძენტარო. თქვენ ხართ ფინანსურად ძლიერი ქალბატონი. ფინანსურად არაფერი არ გიჭირთ, მხოლოდ ერთი პრობლემაა, რომ გვერდით გინდათ გყავდეთ მეგობარი, რომელიც იქნება აი თქვენი ერთგული რა, თქვენი ერთგული. აი ეს გინდათ, მაგრამ იქნება კი ასეთი ვინმე? პიროვნება, რომელიც თქვენს გვერდით იქნება, ან ეხლა არის უკვე, მას აქვს რაღაცა ინტერესი თქვენთან მიმართებაში. ეს არის ფინანსური ინტერესი. აქ ესე ჩანს. აი ნახეთ. მისი ფინანსური ინტერესი, სიხარბე და ფარული ინტერესი. Და იცით რა არის, აი ამ სექსუალური, რა ქვია იმას, ურთიერთობით ნიღბავს აი ამ თავის სურვილს გესმით? როგორ გითხრათ, აი თითქოს ძალიან უყვარხართ, თქვენს გარდა სხვა ქალი არ უნდა და შეიძლება თქოს თამაშობდეს, თამაშობს
თამაშობს ეს პიროვნება, რომ თითქოს ძალიან უნდა ხართ აი ფიზიკურად. Ხო ხვდებით? Ფიზიკურად თვითონ ძალიან უნდა ხართ, მაგრამ მისი გონება არის მიმართული აი აქეთკენ უფრო. Იცის რომ თქვენ აი ამ ასეთი სითბოთი, აი ასეთი სიყვარულით, ის გრძნობს რომ თქვენ გჭირდებათ აი ეს, თქვენ გჭირდებათ მოსიყვარულე მამაკაცი, გესმით? Და ისიც იყენებს ამას იარაღად, გესმით? Რატომაც არა, იყენებს ამას იარაღად და თან სარგებლობს კიდევაც. Tan sargeblobs kidevats. Tkven amas qvelaperse veramchnevt, an argindat rom sheimchniot, me ufikrop ro upro argindat rom sheimchniot. Imitom rom tkven imdenat kargi gamotsdileba gaqt ukve. Imdenat kargi gamotsdileba rom es raga aris rom aman tkven mogatquot, gesmit? Es raga. Da amitom tkven minda gitkhat rom tkven ariqot, ubrod itqoebt tas. Medi araperi. Ძალიან კარგად იცით, რომ ეს ურთიერთობა არის დროებითი, მაგრამ სანამ არის, არის, თქვენ ღებულობთ ამ ურთიერთობას ისეც, როგორიც არის. Შემდეგ რა იქნება? Აბა ვნახოთ, რა იქნება მომავალში. Რა იქნება მომავალში, ნახოთ, აბა თქვენთვის. Პირველ ვარიანტზე ვსაუბრობ. Პირველ ვარიანტზე ვსაუბრობ, რა იქნება მომავალში თქვენთვის. Როგორ ხედავს ამას ოშოძენ ტარო? Რა იქნება მომავალში თქვენთვის? Წარსულში რა იყო ვთქვით, ეხლა როგორ არის გითხარით და რა იქნება მომავალში, აბა ვნახოთ. Როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ამას? Რა იქნება მომავალში? Ცვლილებების დრო არის ჩემო კარგო თქვენ ცხოვრებაში. Ცვლილებები, ცვლილებები, ცვლილებები. Ისე თქვენ კი არ გეშინიათ ამ ცვლილებების, იმიტომ რომ შეიძლება ითქვას, რომ მზად ხართ ყველაფრისთვის, რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში. Თქვენ რაღამ უნდა გატკინოთ გული, რა უნდა მოხდეს თქვენ ცხოვრებაში ისეთი, რომ თქვენ გული გეტკინოთ. ღმერთმა კარგად გამყოფოთ თქვენი ახლობლები, თქვენ ყველა საყვარელი ადამიანები, ყველა კარგად ყავდეთ, მაგრამ აი რაც ხდება, ხო, აი თქვენ პირად ცხოვრებაში, მოკლედ უკვე ისე ხართ, ისე ხართ უკვე გამკაცრებული, რომ არაფერი რა უნდა მოხდეს, რომ აი რომ ამან გული გატკინოთ თქვენ. Ყოველ შემთხვევაში ცვლილებების დრო არის მაინც, რომ იცოდეთ, კარმული არკანი ამოვიდა, რაც ხელს გიშლით თქვენ სრულ ბედნიერებაში, რომ იყოთ მართლა ბედნიერი და თქვენ გინდათ, გინდათ მთელი სული და გულით, რომ იყოთ ბედნიერი. მაგრამ აი კარმული არკანი ამოვიდა და ეს გიშლით ხელს. Სამყარო თქვენს მხარეს არის, სამყარო გაძლევთ სიბრძნეს და ენერგიას. Და ვნახოთ, აბა, ვნახოთ მაინც, ვნახოთ, როგორ რა ცვლილებებია ეს, ცვლილებები, როგორ ხედავს ამ ცვლილებებს ოშოძენ ტარო? Როგორ ხედავს ამ ცვლილებებს ოშოძენ ტარო თქვენს ცხოვრებაში, მომავალში? ნახოთ. Მე ამბოხე სული ჩამოყალიბდა თქვენგან. Იგივე მეორდება ისევ თვითკონტროლი. Აი ამ თვითკონტროლისაგან ვერ თავისუფლდებით. Დაძაბულობა, თვითკონტროლი, რაღაცა ესეთი. Da, ну, რა თქმა უნდა, ეს ბუნებრივი, აგზელებთ გზას, რა თქმა უნდა, ეს ესეც უნდა იყოს, არ უნდა შეუშინდეთ თქვენ ცხოვრებას და უნდა გააგრძელოთ ცხოვრება. Მაგრამ რა მომწონს თქვენში, იცით? თქვენ ხართ მეაბოხესული, ძლიერი ადამიანი, ძლიერი, რომ თქვენ აი ვერ მარცხდებით და რომ თქვენ თავს არ უხრით აი ამ ცხოვრებას, მიუხედავად იმ ტკივილებისა, რაც თქვენ მოგაყენათ ცხოვრებამ. Მაინც აგრძელებთ შენივრად კარგად და ღმერთმა მოგცეთ ეს ხალისი კარგად და ბედნიერად უნდა იყოთ. Და რაღაც დგება თქვენ ცხოვრებაში მომენტი ისეთი, როცა თავისუფლდებით აი ამ თვითკონტროლისაგან. Როცა ერთ ჩვენიერ დღეს
თქვენ უკვე ხმას ამოიღებთ და უკვე აღარ იქნებით ის შებოჭილი ადამიანი, გესმით? აღარ იქნებით ის შებოჭილი ადამიანი და თქვენი ქმედებები იქნება რადიკალური, რადიკალური, ძალიან ხისტი. Ვინც მოინდომებს თქვენს მოტყუებას, ძალიან მკაფიო პასუხს გასცემთ. Ვინც მოინდომებს თქვენს თქვენს ცხოვრებაში ალფონსობას, ძალიან მკაცრად გასცემთ პასუხს და რო იტყვენ აი თქვენს პირად ცხოვრებას დაიცავთ კბილით, აი ძალიან მტკიცეთ. Აი ასეთი პიროვნება ჩამოყალიბდებით თქვენ. Და გარდა ამისა, იცით რა არის? Თქვენ სამყაროსთან ახლოს გახართ, გესმით? Აი სამყარო გაძლევთ ისეთ მხარდაჭერას, აი ნახეთ, ისეთ მხარდაჭერას გძნობთ თქვენ სამყაროდან, რომ აი შეგიძლიათ, რომ აი თამამად მოიქცეთ, თამამად გზა და გზა შეგიძლიათ ჩამოიშოროთ ეს აბეზარი ადამიანები, რომლებიც ადრე სარგებლობდნენ თქვენი აი ამ ხასიათით. Აი ამ გულმოწყალე ხასიათით, რომელიც თქვენშია. Ხო, რაღაც აი არ ვიცი, პირდაპირ ისეთი ინფორმაცია წამოვიდა ვიღაცა ადამიანისგან, შეიძლება ადამიანებისგან. Და ვნახოთ აბა, აი ეხლა დღეს როგორ ხედავთ თქვენ ოშო ცენტარო? Როგორ ხედავთ დღეს თქვენ ოშო ცენტარო დღეს? Თქვენი ფიქრებით, თქვენს ფიქრებთან ერთად როგორ ხედავთ? Თქვენი მენტალური მდგომარეობა, ფსიქოემოციური მდგომარეობა მაინტერესებს აბა. Როგორ ხედავთ ოშო ცენტარო თქვენ? Ვნახოთ ოშო ცენტარო როგორ ხედავთ? Ძალიან კარგად, თქვენ როგორც გამოცდილი ადამიანი, მართალია გულმოკლული, მართალია დაფიქრებული, მაგრამ გაძლიერებული, სასწაულად გაძლიერებული და სულიერად სასწაულად გაზრდილი. Აი თქვენ მზად ხართ, რომ მიიღოთ თქვენ ცხოვრებაში თქვენი ტოლი და სწორი. მზად ხართ, მაგრამ იქნება კი ასეთი? Თქვენ სამყაროში ხართ, სამყარო თქვენშია. Ვნახოთ აბა, თქვენ მზად ხართ, რომ მიიღოთ თქვენი ტოლი და სწორი. Ვნახოთ, იქნება კი ასეთი გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში თქვენი ტოლი და სწორი? ვნახოთ. თქვენი ცხოვრება რატო მიდის ასე ნელა, წინ, კუსნა ბიჭით? Რატო? Რა ანელებს ასე? რაშია საქმე? Ხომ არ არის ეს თქვენში პრობლემა რაღაც? Თქვენი აზრებით, თქვენი მიდგომებით, რაღაც საკითხებზე თქვენი მიდგომები ხომ არ აფერხებს თქვენს ცხოვრებას? აშკარად თქვენ არ მიდიხართ იმ გზით, რომელი გზითაც უნდა იაროთ. აი სწორედ ეს არის შემაფერხებელი თქვენი ცხოვრების. იქნებ მონახოთ თქვენი გზა? ყველა ადამიანმა იცის თავისი გზა, რა გზითაც უნდა ვიაროთ. ყველაში აი ეს ქვეცნობიერ დონეზე. იქნებ შეეკითხოთ თქვენს თავს? ისევ იგივე ამოვიდა. თქვენ ისევ როგორ აგრძელებთ იცით გზას? არ უფიქრდებით იცით სადგამთ ფეხს, სადგამთ ნაბიჯს? რატომ არ უფიქრდებით? რატომ არ უფიქრდებით? უნდა დაფიქრდეთ, ჩემო კარგო, 100 ჯერ უნდა გაზომოთ და ერთხელ უნდა გადადგათ ნაბიჯი. ისევ და ისევ ეს ამოვიდა. აი თქვენ მიუხედავად აი ამ თქვენი ნაბიჯებისა, რაღაც მომენტში თქვენ უკვე შეიძლება ითქვას სამყარო გპატიობთ აი ამ თქვენს მიამიტობას, ამ თქვენს გულუფყვილობას და მაინც დადგებით თქვენს გზაზე, თქვენს სწორ გზაზე. თქვენ აშკარად ეთამაშებით თქვენს ცხოვრებას, თქვენს ბედს. აი ნახეთ, სიბრძნე გადმოდის თქვენზე, მაგრამ აი ამ სიბრძნეს როდის იგრძნობთ ნეტა? როდის იგრძნობთ? ალბათ მაშინ, როცა მიხვდებით, რომ ყველაფერი უნდა რაღაცები უნდა შეცვალოთ თქვენ ცხოვრებაში და რომ თქვენი ნაბიჯები
ყოველთვის თქვენს ნაბიჯებს ყოველთვის არ მოაქვს ის, რაც თქვენ გჭირდებათ. Აი, ამაზე უნდა დაფიქრდეთ. Აი, ეს არგანი თქვენი თანადგომა სამყაროსთან და სამყაროს დახმარება და ესეც სამყაროს მიერ სიბრძნე, რომელსაც თქვენ მიიღებთ აუცილებლად. Აუცილებლად. Და მოდით ნახოთ ახლა ბოლო სამი არკანი რას გვეტყვის თქვენთვის. Და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. Როგორ გხედავთ დღეს ტარო? Რა იყო, რა არის და რა იქნება? Უკვე 20 წუთია ვსაუბრობ პირველ ვარიანტზე და ალბათ პირველი და ის იქნება, რა ქვია, მეორე ვარიანტს აღარ გავშლი, პირველი დარჩება პირველად. Apa vnachot, vnachot ekhla, sam arkans amovikhlebt. Pirveli variantistvis, adamianistvis, romelsats arts iseti mshvidobiani tsarsuli arkhonia. Da is aris zalyan meambokhe suli. Da vnachot apa am adamianistvis, nakhet shekhedet. Nakhet tanadgoma samqarosi da tkveni qopna samqarosdan daakhlovebit. Madli, ღვთის madli, უნივერსალური ენერგია გადმოდის თქვენზე. Რაღაცას შეიცნობთ თქვენ ცხოვრებაში, რაღაცას გაიგებთ. Შეიძლება უკვე გაიგეთ კიდევაც, შეიძლება ხართ უკვე იმ ეტაპზე, რომ თქვენ აცნობიერებთ რაღაცას თქვენ ცხოვრებაში. Თქვენ წარსულზე ფიქრობთ. Წარსული, რომელიც როგორც ტკივილი, აი ესე მოყვებათ დღემდე. Განთავისუფლდით ამ წარსულიდან. Წარსული წარსულშია, ხო? დავტოვოთ წარსულში და ჩვენ ვცხოვრობთ მომავლისთვის. Ჩვენი ნაბიჯები, ეს არის მომავალი. ჩემი ყოველი სიტყვა, ეს არის უკვე წარსული. ყოველი ასო, ყოველი მარცვალი, ეს არის წარსული. ასე ხართ თქვენც. თქვენი ყოველი ნამოქმედარი, ეს არის წარსული და თქვენ უნდა იფიქროთ მომავალზე. Თქვენ არ გაქვთ უფლება რომ არიფიქროთ მომავალზე. Ნათელი გადმოდის პირდაპირ თქვენზე. Რაღაცით უნდა დაკავდეთ, იცით? Რაღაც ნიჭი შეიძლება გქონდეთ თქვენ. Რაღაც სამყაროს მერი რაღაცა ნიჭი. Აქ ჩანს ცისარტყელა, მთვარე, რომელიც წარსულ ცხოვრებასთან არის დაკავშირებული, ცისარტყელა, რომელიც ბედნიერებასთან არის დაკავშირებული. Ხედავთ თქვენ სირგულებს ალბათ, ხო? Როგორ არის ყველაფერი აყვავებული. Კარგით, მოკლედ აი ასეთი ინფორმაცია მოვიდა. Აი ამ ერთადერთ ვარიანტზე, რომელსაც დიდი ხანი დავუთმე საკმაოდ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვისაც გენიშნათ ეს ინფორმაცია. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Ცოტა არ იყოს დამღალა, იცით, ამ ინფორმაციამ ძალიან დატვირთული ინფორმაცია იყო და კიდევ მეტის წაკითხვაც შეიძლებოდა. Ძალიან რთული ცხოვრება გამოიარა ამ ადამიანმა. Ვის ინფორმაციაც მომაწოდა ოშოძენ ტარო. Ძალიან რთული. Მინდა გითხრათ თქვენ, ვისაც გენიშნათ ეს ინფორმაცია, რომ გისურვებთ ბედნიერებას ჩემოკარგო, რომ აი ყველაფერი ეს ტკივილი, ხო, ყველაფერი ეს გულის ტკივილი დაგეტოვებინოთ წარსულში და წარსულში წარსულს წაეღოს ეს თქვენი გულის ტკივილი და სულის ტკივილი. Და მომავალი ყოფილიყო ძალიან ნათელი და ისეთი, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. Მოკლედ ჩვენი საუბარი ასეთნაირად დასასრულს მიუახლოვდა. ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, სადაც შეგვიძლია ჩვენ ვიდეოს არის საშუალებით, აი ამ აპლიკაციების საშუალებით გავისაუბროთ, გავშალოთ ტარო პერსონალურად თქვენთვის. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Მინდა გისურვოთ კიდევ ერთხელ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ორმხრივი სიყვარული, რომელიც აი ასე აგლია აი ამ ერთადერთი ვარიანტის სმენელს. Მინდა ვუსურვო ორმხრივი სიყვარული.
და მშვიდობიანი ცხოვრება და ბედნიერება. მომავალ შეხვედრამდე ჩემოკარგებო, მადლობთ რომ მისმინეთ, მადლობთ რომ მიყურეთ. მომავალ შეხვედრამდე.